ახალუკა ვალერი ხაბურძანიას განცხადებას ეხმაურება ქართულ პოლიტიკაში დაბრუნებასთან დაკავშირებით. თავისუფალი საქართველოს ლიდერი აცხადებს, რომ პარტია ემიჯნება პრორუსულ ორიენტაციას პოლიტიკაში, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ხაბურძანიას ექნება სურვილი, მას პარტიაში მაინც მიიღებენ. გარდა ამისა, უკავას ინფორმაციით, მისი გუნდი აქტიურად აწარმოებს მოლაპარაკებას რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქციის დაბრუნებასთან დაკავშირებით. თუმცა უკავა იქვე დასცენს, რომ მისთვის გაურკვეველია სოფლის მეურნეობის სამინისტროს პოზიცია. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ მინისტრი ცდილობს კონკრეტული პირების ჩვენი პოლიტიკური პარტია არ არის პროგრესული პოლიტიკური ორგანიზაცია, ჩვენი პოლიტიკური პარტია არის პროქართული ორგანიზაცია, თუმცა მივიჩნევთ, რომ სხვა პრიორიტეტებთან ერთად მნიშვნელოვანი არის რუსულ-ქართული ურთიერთობების არსებითად გაუმჯობესება. რაც შეეხება უშუალოდ ბატონ ვალერი ხაბურძანიას, ჯერჯერობით, როგორც ვიცი, ის პოლიტიკურ ორგანიზაციას არ წარმოადგენს, თუ ის როგორც ფიზიკური პირი გადაწყვეტს ჩვენს პარტიაში თანამშრომლობას და გაწევრიანებას, ამას განვიხილავთ და ალბათ, სავარაუდოდ, მაღალი ალბათობით, დადებითი გადაწყვეტილებას მივიღებთ.